კარგად მოგეხსენებათ. ფაქტობრივად თითქმის ორი კვირა გახდით რუსეთში, ქალაქ მოსკოვში გახდით მიწვეული როსატრუდნიჩესტვას, ეს არის სახელმწიფო ორგანიზაცია, როგორც საპატიო სტუმარი მიწვეული ჟურნალისტების, ბლოგერების, მედიის წარმომადგენლების დაჯილდოვებაზე. თქვენ ეს ნახეთ ალბათ ეს მასალა, რომელიც თითოეული ყოველდღიური მასალა გადმოიცემოდა მოსკოვიდან, შემდგომ ვლადიკავკაზშიც ვიყავი, მოსკოვში მქონდა საშუალება გამოსულიყავი ერთ-ერთ პრესტიჟულ უნივერსიტეტში და იქ ასევე მესაუბრა საქართველოში მიმდინარე პროცესების შესახებ. უნივერსიტეტ მირავიხ ცივილიზაცი, ასე ქვია იმ უნივერსიტეტს, მსოფლიო ცივილიზაციათა უნივერსიტეტი. მქონდა შეხვედრა ასევე სახელმწიფო სათათბიროს საკუთრებისა და მიწის საკითხებთან დაკავშირებული კომიტეტის თავმჯდომარესთან, ასევე საკმაოდ საინტერესო იყო მისთან ამ ყველაფერზე საუბარი, სერგეი გავრილოვზე მაქვს საუბარი და ნაყოფიერი საუბარი შედგა და მქონდა ასევე პოლიტიკოსებთან, ჟურნალისტებთან შეხვედრები. შემდგომ უკვე გადავინაცვლე ვლადიკავკაზში და ვლადიკავკაზში ქართულ დიასპორასთან იყო საკმაოდ თბილი შეხვედრები, ჯერ ეს მასალები არ ამოწურულა. მომავალ ორშაბათს გელოდება ჩვენ ქართველ მეწარმეებთან გვქონდა შეხვედრა და აი მე მეცინება ზოგჯერ რომ აქედან გაისმის ესეთი ფრაზები ხომ, თუ კი არ გამოხვალთ, გაიღვიძებთ რუსეთში და აი ეს ასაცილოა, იმიტომ რომ ერთი განახებთ როგორ იღვიძებენ ქართველები რუსეთში და პრინციპში გაგაცადით კიდევაც, მაგრამ უფრო ფართოდ გაგაცნობთ ამას უკვე მომავალ ორშაბათს, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს მზადდება, ეს მასალა ამ კვირას ვერ მოესწრება. პატრიარქის მიერ დაფუძნებულ, პატრიარქის მშობლების მიერ აშენებულ ეკლესიაში გახდით, რომელი ეკლესიაც მერე დემონტაჟი მოხდა და იქ აიგო სხვა ეკლესია და მისი მშობლების სახლიც მოვინახულე, სხვათა შორის სასიამოვნო ამბავი უნდა გითხრათ, ვლადიკავკაზში მალე ამოქმედდება ილია მეორის დაკავშირებული მუზეუმი. იქ იქნება ქართველი და ოსი ხალხის მეგობრობის მუზეუმი იქნება ვლადიკავკაზში, იქ იმ სახლში, სადაც პატრიარქი ცხოვრობდა და იქნება ასევე მუზეუმი. არის საუბარი, რომ იქ შეიძლება ეკლესიაც აშენდეს კიდე, გამოთავისუფლებული ადგილია და ძალიან თბილი შეხვედრები მქონდა ოსებთანაც, იმ ხალხთან, რომლებიც გარკვეულწილად ჩვენ უნდა შევრიგდეთ ამ ხალხთან. მქონდა მინისტრთან ნაციონალურ საკითხებში ალან ბაგიევთან შეხვედრა. თქვენ ყველაფერი ეს ნახეთ, პრინციპში უბრალოდ მე მინდა რომ ამის შესახებ თქვენ მოკლედ გითხრათ და ძალიან ნაყოფიერი იყო ჩემი სტუმრობა, აი ეს 12 დღე, რომელიც გახდით მე მოსკოვსა და ვლადიკავკაზში, ასევე ვიყავი სტავროპოლში კიდე ერთხელ ვიმეორებ ამის შესახებ უკვე ორშაბათს გაეცნობით თქვენ მასალას და ნაყოფიერი ვიზიტი იყო და ამ ჩემი სტუმრობის პერიოდში მე გავიგე ბევრი ეხლა აქ სამწუხაროდ ვერ ვიყავი ჩართული ქართულ პოლიტიკურ ამბებში, იმიტომ რომ იქ ნამდვილად დატვირთული დღეები მქონდა მუშაობის მხრივ და როგორც გავიგე ფორმულადან მთავარი არხი იხურება. არ ვიცი, ნეტა ამათმა დახურონ ტელევიზიები და უფრო გავახანგრძლივებ ჩემს ვიზიტებს, სამუშაო ვიზიტებს რუსეთში, იმიტომ რომ ნამდვილად ღირს, ოღონდ ესენი ვერ ამათი ხმა ვერ გავიგოთ ჩვენ მეგობრებო და არ ვიცი, ამაზეც წავალ, ოღონდ ესენი არ გამოჩნდნენ ქართულ პოლიტიკურ სარბიელზე. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვმართებს საკმაოდ დიდი მოთმინება იმისათვის, რასაც ჩვენ გვიმზადებს ჩვენი მტერი, ეს დღეებია მე თვალნათლივ ხედავ იმ ლუსტრაციას, რომელიც არის ქვეყანაში. აი გაოგნებული და შეწუნებული ვარ იმ ხალხის პოზიციით, რომლებმაც იქადრეს უკადრებელი. აი ჩვენ კოჰაბიტაციამ შეგვიქმნა ის მომენტი, როდესაც ხალხი, რომლებსაც ჩვენ მივანდეთ გამოსწორების საშუალება. ხელოვნების მოღვაწეები, პოლიტიკის სფეროში ჩართული ადამიანები დასაქმებული იყვნენ უმაღლეს თანამდებობის პირებზე და. როგორც კი იძაბება სიტუაცია დააკვირდით, იმ წუთასვე ცდილობდნენ გადახდნენ სხვა ნავში. იმ წუთასვე ცდილობენ, რომ რაღაცნაირად იქნება სადღაც რაღაცა რომ გამოჩნდეს და მერე იმ ყველაფრის მიღმა არ აღმოჩნდნენ, იმ წუთასვე ცდილობენ, რომ იქით გადასკუპდნენ. ქვეყანა თავზე გვენგრეოდა და ეს ხალხი მხარდაჭერას უცხადებდა აი ამ მომიტინგეებს. არასდროს არ უნდა დაივიწყოს ხელისუფლებამაც, არც თითოეულ მათგანმა თითოეული იმ ადამიანის განცხადება, რომელიც სოლიდარობას უცხადებდა აი იმ ხალხს, ვინც ქვეყანას ანგრევდა, ვინც პარლამენტს ეცუკიდებდა, ვინც პოლიციელებს მოლოტოვის კოქტეილს ესროდა. არავინ არ მიეცემა დავიწყებას. და ეხა კანონში ცვლილებები მიიღეს საჯარო სამსახურის კანონში რეორგანიზაციასთან დაკავშირებით და მე ვფიქრობ, რომ უნდა გაიწმინდოს ყველა სამსახური ნაცებისაგან. როგორ შეიძლება ადამიანი იყო სამსახურში და მერე მიდიოდე აქციაზე და ხელისუფლების დამხობას უჭერდე მხარს. თუ არ გინდა შენ, თუ კი ქვეყნის მტრებს ემსახურები, რა გინდა სამსახურში, სახელმწიფო სამსახურში? 1000 ჯერ ვთქვი და ეხლაც ვიმეორებ, როგორც კუზი ან სამარი არ გაასწორებს, ისე ნაცების გამოსწორების შანსი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, აი ეს დუტას ხირტლაძეები, ეს მაყაშვილები, ეს კრიმინალური ინტელიგენციის წარმომადგენლები, რომლებმაც ჯერ კიდევ შევარდნაძე გაყიდეს, პატიაშვილი გაყიდეს, გამსახურდია გაყიდეს, ესენი არიან გამყიდველები ამათზე ფულის დახარჯვა არ შეიძლება. ვინმე თუ რამეს დაწერს წიგნს, კი ბატონო, დავეხმაროთ გამოცემაში. მე გამიკვირდა უამრავ ისეთი ადამიანის პოზიცია, რომლებიც რაღაცა ქვეყნისათვის საკმაოდ ისეთი ავტორიტეტული ადამიანი, მურმან ჯინორია, რომელიც ყველაზე დიდი როლები აქვს ნათამაშები. ბატონო მურმან, ქვეყნისთვის საყვარელი ადამიანი ბრძანდები და რატო ცდილობთ, რომ ხალხს ცუდად დაამახსოვროთ? რომელ ახალგაზრდობას უჭერთ მხარს თქვენ? რომელ ახალგაზრდობას? კიკინებიან და კალგოტკებიან ახალგაზრდობას, რომლებიც იქ პარლამენტს ანგრევდნენ? იმას უჭერთ მხარს. ერთხელ დაუჭირეთ თქვენ მხარი იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც მთავრობის სახლი დაამხო და ისინი ბომბები ესროლა და დავინახეთ, რომ ქვეყანა ჩამოგვეშალა და ეხა საბოლოოდ უნდა გავნადგურდეს ეს ქვეყანა. ეხა უკვე მთავრობის სახლს კი არა, ესენი საქართველოსაც ესროლიან უკვე და მაშინაც ესროლეს. შეიძლება ეს ვერ გავიგე ბიძინა ივანიშვილის ბანკის იმედად რო იყავით და შიმშილით რო გადაგარჩინათ თქვენ, თუ არ გინდოდათ ეს შემწეობები და ეხლა იძახით ბიძინა ივანიშვილმაო ჩვენო რაღაცაო მოსყიდვა შეეცადაო, ეხლა მიხვდით ამას თუ აქამდე ვერ გრძნობდით ამას, მაინტერესებს რა მოსყიდვაზეა საუბარი, აქამდე დითირამბებს რო ეოვნებოდით მას. ბოლო ეს დუტას ხირტლაძე მენეტი ნიჭიერი საქართველოს არ ყოლია არავინ ადამიანი კიდე და რა როლი ითამაშეს ამ მსახიობებმა ასე რომ ვაფეტიშებთ კიდე ეს პორნო მსახიობები რომლებიც გამოდიან და აი ამათ უჭერენ მხარს გამოდიან და აი ვინ არიან ესენი რა არიან რატომ უნდა იმას ვქნათ ავიყვანოთ ცაში რატო უნდა ვხარჯოთ მილიონები ამ ხალხზე გუნდრუკი რატო უკმიოთ ამ ადამიანებს და იმ სპორტსმენებს კიდე რომლებიც სთორებს როდებდნენ და ეს წაქცეულს როგორ ურტყამს პოლიციელის გინება, პოლიციელებისთვის მოლოტოვის კოქტეილის როლა არის ესე იგი მიზანშეწონილი. პოლიციას თუ ესწორი ტყვიას გესვრის ფრანგი და ამერიკელი პოლიციელი. და უმწეო ადამიანი ლოგიში წევს და არა ქუჩაში გამოდის და კოქტეილებს, მოლოტოვის კოქტეილებს ესვრის პოლიციას. უმწეო ადამიანი აი ეგრე არ იქცევა. გაოგნებული ვარ აი ამ ჩვენი ეგრეთ წოდებული სახელოვანი სპორტსმენების პოზიციები. მირჩევნია 3-0 წააგოს საქართველოს ნაკრებმა ზოგიერთი იდიოტი ითამაშოს იქ ნაკრებში. მივცეთ ახალგაზრდობას შანსი და მე ვფიქრობ საქართველოში უნდა ამოქმედეს, ეხლა სახელი რა დაერქმევა ამას მნიშვნელობა არ აქვს, იდეოლოგიის სამსახური. რომ ქვეყანაში არ შეიძლება რა, ეხლა ამ ფეხბურთის ფედერაციასაც უნდა მიეხედოს, კაცო, ვერ გავიგე რა. რა თმინა ეგეთი ფეხბურთელი მე ვერ გავიგე, ახლა იმე ქვეყანას ვინც ანგრევს იმას უნდა დაუჭიროს მხარი. რა თმინა ეგრეთი ეროვნული ნაკრების კალათბურთის წევრი, რომელიც იქ ქვეყნის ჩამოშლას უჭერს მხარს. არ ჩემი კალათბურთი მინდა, არ ჩემი ფეხბურთი მინდა ეგეთი, რომ ქვეყანას თუ დაანგრიე. და ყველა ის თითოეული კალათბურთელი, ფეხბურთელი, სხვადასხვა სპორტის სახეობის წარმომადგენელი არის პასუხისმგებელი იმაზე, რაც ხდებოდა. აი იქ რო რუსთაველზე ინგრეოდა და იწვოდა ყველაფერი, ეს არის თქვენი დამსახურებაც. იმიტომ რომ თქვენ წაახალისეთ ეს ყველაფერი, გამოდიოდით და ლაპარაკობდით, რომ მხარს უჭერთ თურმე გულანთებულ ახალგაზრდობას. რომელი იყო გულანთებული ახალგაზრდობა? გულანთებული ახალგაზრდობა იყო 2011 წლის 26 მაისს, 7 ნოემბერს, 9 აპრილს. აი ეს იყო. კი მაგრამ სააკაშვილის დროს აქციები არ იმართებოდა, კაცო? როგორ აქციები არ იმართებოდა, ვინმე ესროდა პოლიციელებს რამეს? ეგ რო სააკაშვილის სპეცნაზისთვის ვინმეს გაებედა, რასაც ესენი სპეცნაზს უკეთებდნენ, ხერხემალში გადაამტვრევდნენ კი არა, მთელი ესე იგი თავიანთი ოჯახებით იქნებოდნენ გასახლებულები. სულ ამოხდითო ეს ნაძირალა გივი თარგამაძე რო ყვიროდა იქა. მართლა სულს ამოხდიდნენ, ეგ რო გაებედათ. ფოთოლი არ ვარდებოდა ხიდან, ის გარეშე, რა ქვია, და ეხლა მე ვერ გავიგე, ეს არის პროტესტი? არ გინდა ხელისუფლება, კი ბატონო, გავიგე, არ გინდა. რატო წვავ პარლამენტს? რატო წვავ რუსთაველს? ვერ გავიგე პარლამენტმა და რუსთაველმა რა დაგიშავა, თუ მთავრობა არ გინდა, ხო? რა შუაშია ეს ყველაფერი? მერე იმ ვარლამ ალავიძესავით რო დადის აქეთ-იქით, დააბნელეთ ბაბუ მზე დააბნელეთ. ესე იგი დაბნელებისთვის გინდოდათ, ესე იგი ურტყამდნენ ამ პარლამენტის შენობას, როგორც ეს ვარლამ ალავიძე დადის და დააბნელეთ ბაბუ და დაბნელება გინდოდათ, თქვენ დაბნელებულებო, საქართველოს დაბნელება გინდოდათ? მე მინდა აი ამ ნანი ბრეგვაძეს მინდა მივმართო. ქალბატონო ნანი, ელცინის მკლავებში რო იყავით გადაწოლილი და ხვევნა-კოცნა რო იყო გამართული და სურათებიც ვნახეთ, ეხლა არ გინდათ რუსეთი იმ სააკაშვილის არ იყოს, ეხლა არ გინდათ ეხლა არ გინდათ რუსეთი მთელი ცხოვრება რო რუსეთში გაატარეთ? არ აქვთ სხვენიათ მაინტერესებს ეხლა. მე კარგი ერთხელ რამდენჯერ ხელისუფლებისთვის კრიტიკული დღეები დგება, იმ წუთასვე რატო უნდა იყო თქვენ აქ საქართველოს მტრების მხარეს მაინტერესებს, რატო? გული გახეთქვაზე ქონდა საქართველოს თითოეულ მოსახლეს. გული, ამიტომაც არის საქართველოს ბედს ყოველთვის საშუალო ფენად წყვეტდა. გაუწყვიტეთ, მილიონები კი არ მისცეთ ამ ნაკრების ფეხბურთელებს გამარჯვებისათვის და იმ სპორტის სახეობის წარმატებისთვის. მილიონები მიეცით მასწავლებლებს, მილიონები მიეცით სპეცნაზს, მილიონები მიეცით პოლიციელებს, მილიონები მიეცით ჯარისკაცებს, რომლებიც საქართველოს იცავდნენ. დიდება და რა ვიცი, ქება და ქება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს. გომელაურს. მე მას მხარს ვუჭერ და ნამდვილად სოლიდარობას ვუცხადებ, მიუხედავად იმისა, რომ მე ადვოკატი ვარ და ყოველთვის მე პროცესზე ვებრძვი სამართალდამცავებს სამართლებრივად, ყოველთვის კრიტიკულად ვარ, მაგრამ დღეს საქართველო გადაარჩინა პოლიციამ. მე არ ვიცი, მე მადლობა უნდა უთხრა თითოეულ პოლიციელს, მე მადლობა უნდა უთხრა თითოეულ სპეცნაზელს, რომ არა ისინი საქართველო ჩამოიშლებოდა. დღეს ყველა საქართველოს მტრები იყვნენ მომართული იმისათვის, რომ ჩამოშლილიყო ეს ქვეყანა. ეს კონჩიტების დედოფალი გახარია გამოვიდა და თქვა, ჩვენ ეხლა უნდა ჩამოვშალოთ ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ტრამპი თუ მოვიდა, მერე რაღაცა შეიძლება ვეღარ მოვახერხოთ ესაო. ვერც მერე მოახერხებთ, ვერც ეხლა მოახერხებთ, იმიტომ რომ საქართველოს არ ყავთ ის პოლიცია, რომელიც ყავდა 90-იანებში, რომელიც ყავდა 2003-ში. მე კარგად მახსოვს მაშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელობა როგორ აცილებდა მას კორდონით იმაში პარლამენტის შენობისკენ 2003 წელს. როგორ არ შეეძლო მაშინ 2003 წელს პოლიციას, რომ ისევე კორდონები აღემართა, რა სპეცნაზი არ ყავდა პოლიციას მაშინ? თუ ეხლა სპეცნაზმა დაიცვა პარლამენტი, პოლიციამ დაიცვა, მაინტერესებს 2003 წელს რატო არ გამოიყენეთ თქვენ ძალი? მაგრამ გადაბარება იყო ალბათ, არ ვიცი, ღალატი იყო. ან გადაბარება იყო, ან ღალატი იყო. ჩვენმა ბიჭებმა გაიღეს ყველაფერი. აი ვის უნდა გაუზარდო ჩვენ ხელფასები, პრემიები? მილიონი მივცეთ პოლიციას, მილიონი მივცეთ ჯარს და არა ნაძირალა სპორტსმენებს, რომლებიც ყველა გაფხაკუნებაზე იმას შვებიან, სთორებს დებენ და ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ მოქმედებენ. აი ამ ნაძირლებს როგორ უნდა მივცეთ მილიონი ჩვენ? ესენი არიან ქვეყნის გამყიდველები. ეხლა იქ ესე იგი ქართველი კაცი სადაც გაძღა იქ სამშობლო ეგონაო. ესე იგი გაძეხით იმ ევროპაში და ფეხებზე ყიდია თქვენი ქვეყანა. მაინტერესებს იმ რუსთაველს რო წვავდნენ, ვინ წვავდა იმ რუსთაველს? პოლიციამ რა გაკეთოს, მადლობა უთხრას? ესე იგი თურმე პოლიციას არ უნდა გამოეყენებინა ისა ძალა. უნდა ეთქვა იმასავით, როგორც 2003 წელს მაშინდელი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაუღო კარები და მიდით შედითო, ისე უნდა გაეკეთებინათ ეხლა? თქვენ საერთოდ ნორმალურები ხართ ხალხო? ჰა? ვინა ხართ საერთოდ? მე კიდე ზოგიერთი აი განსაკუთრებით აი ამ ხალხის წინააღმდეგ აი რაღაცნაირად აი გული მენთება, იმიტომ რომ ესე იგი გუშინ მთავრობის წევრებთან ქეიფობდნენ. გუშინ მთავრობის წევრებთან ერთად იყვნენ და დღეს ესე იგი ამ მთავრობის ჩამოგდებით გამოდიან, კაცო. აი ეს UFC-ს ის რომ არის, კაცო, ეს მებრძოლები, დვალიშვილი. მე ვერ გავიგე ეს დვალიშვილი რისთვის ამ დვალიშვილს და თოფურიას ამისთვის მივეცი ჩვენ მილიონები, რომ ქვეყნის მტრებს დაეჭირათ, მტრებისთვის დაეჭირათ ხარი? მერე კიდე ვიღაცა მითხრა ამ დვალიშვილის ძმაო არისო რაღაცა ერთ-ერთი სამსახურის ხელმძღვანელის დაცვაში არისო. კი მაგრამ ვერ გავიგე მე ერთი ძმა ბოდიში და იმაში არის, როგორ არის მაღალი თანამდებობის დაცვის წევრი არის და მეორე ძმა აგერ ესე იგი ამისთვის 2 მილიონად რამდენ იმას რა ქვია მასწავლებელს გავახარებ. ამათ მილიონები რატო უნდა მივცეთ ჩვენ, მაინტერესებს. რატო უნდა მივცეთ მილიონები? რომ მერე ადგნენ და საქართველოს წინააღმდეგ გაილაშქრონ? აი გაუგებარია ჩემთვის ეს ყველაფერი რაც ხდება მეგობრებო. ეს არის სრულიად მიუღებელი და დასკვნები უნდა მარტო აქ სპორტსმენებზე და იმებზე არ არის საუბარი ამ შოუ ბიზნესის ხალხზე. ყველა სამსახური უნდა გაიწმინდოს. ეხა ის რომ ვაიმე მე ვერ შევეხები, ვაიმე ეს ეხა იმ კაცმა რო თქვა, ეხა იმის ის დიდი მოტფიალე მე არა ვარ, დემოკრატია ლობიოს ჭამა არ არისო რო თქვა, მაგრამ პრინციპში ეხა რო თქვა სიმართლე, არ არის დემოკრატია ლობიოს ჭამა. და ჩვენ მე მგონი აი ეს ხალხი, ვინც აი ესეთ რაღაცეებს აკეთებდა რუსთაველზე, ამათ მიმართ ნამდვილად არ უნდა ვიყოთ ჩვენ სოლიდარულები, იმიტომ რომ მე არ ვიცი ეხა შეიძლება აი ამ ყველაფრის მიმართ იყოს სოლიდარული, რასაც ჩვენ ვხედავდით ყოველდღიურად. ვიცი, სხვა ენებშიც არის ძალიან, მაგრამ ქართული ყველაზე მადლიანია. ქართულში ან ნიშნავს რომ რაღაცას მიხვდი. მერე მოდის ი მოდის, ი, როგორია იცით? ემოციურია და ნიშნავს გაოცებას. ი, რაც მართლა, ა ბოლოს უკაცრავად ე მოდის. ე ამერია. აი, ესე იგი ახალგაზრდებმა დამცინეს ყოჩაღი. ა, ე, ი, ო, უ. უ. და ბოლო ხმოვანზე გავჩერდები, მაშინ ლექციას არ ვიცი რომ არ გამომივიდეს. უ რას ნიშნავს, იცი? აღმატებულობას. ჩემო ულამაზესო საქართველო. ჩემო ულამაზესო, აი ესეთი უნდა ასწავლოთ ჩემ შვილებს. ჩემო ულამაზესო საქართველო. ახლა მინდა გთხოვოთ, დაიშვათ ღრმად და ის შეთანხილი, რომელიც ქართველებს ყველაზე მეტად გვიხდება. მინდა გთხოვოთ, რომ მე გამოვდივარ თქვენს წინაშე, მხოლოდ იმიტომ, რომ მაიძულეს. დავდიოდი და ვახვეთებოდი. მოდი გავაკეთოთ განათლებაზე ორიენტირებული პროექტები. დავაბრუნოთ ეტალონი, შევთავაზე 100 000 ოჯახის ყოველწლიური ბედნიერების პროექტი მეთქი. მოდი გავასაქმოთ საუკეთესო სტუდენტები, რომ ჩაბღაუჭებულები რო არიან. წაიღეთ თქვენი ქველმოქმედება და მიდით აქედან. აი სამებაც მოიკიდეთ თუ გინდათ, თავი დაგვანებეთ. ერთს გეტყვით რა. ერთს გეტყვით. დროა ომის. ომის დროა. ნუ გვეშინიათ ხალხნო, ომის დროა. უბრალოდ მოვემზადეთ ერთად ვართ ბოდიშის მოსახდენად. როგორც სტუდენტის მთავარი სათქმელი დღეს რუსთაველის გამზირზე. რატომ გამოდიხართ? უკვე მეოთხე დღეა, რაც ირანელი სტუდენტები ვართ გაფიცულები და ვუერთდებით ქვეყანაში მიმდინარე საპროტესტო აქციებს. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ დაუყოვნებლივ უნდა ჩატარდეს ახალი სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და უნდა შეიცვალოს რეჟიმი, რომელმაც მოიპარა ჩვენი ხმები. ვუერთდებით ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, ვითხოვთ პატიმრების გათავისუფლებას, ცხადია, რადგან ჩვენი ძალა არის ერთობაში. რას მოყვა დაძაბულობა? რა თქმა უნდა, ნუ ეხლა დგანან ესენი და რაც უფრო ხალხი რაღაცას ესვის, იძაბება იქიდან და წყობიდან გამოდიან, რა თქმა უნდა. ეს ის იმ ტკივილთან შედარებით არაფერია, რასაც ხალხი 10 დღეა უძლებს. ფიზიოლოგიური აი იმ ხემ რა დაუშავა, მაინც ვერ ხვდები. აი ხემს რატო ჭრიდნენ რა? ეს აი ამ შობის, აი ამ მარხვაში, ამ ბრწყინვალე დღესასწაულის დროს, როდესაც მთელი ქრისტიანული სამყარო ემზადება შობისათვის, ესე იგი, მე ვერ გავიგე, მივიდნენ და მაცხოვრის იმითი, რა ქვია, გამოსახულებით იქ კუბო დაწვეს ამათმა რა. ესენი არიან კიდე ერთხელ ვიმეორე, სექტანტები არიან მეგობრებო. გამოდიან აი ეს მსახიობები, აი იმ ახალგაზრდების ბრალიც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენი ბრალიც არის, იმიტომ რომ განათლების სისტემა რომ მოისპო. აი მე ვიყავი, აი ეხლა რო ვიყავი ვლადიკავკაზში, აი. თქვენ ნახეთ ალბათ იქ სკოლაში რომ მივედი, ქართული სკოლაში და ბავშვები, აი ცრემლები მომადგა, იცით? აი ისეთი დღეში ჩავარდი, აი როგორი ბავშვები იყვნენ, ესე იგი, რომ გამარჯობას ვერ მოასწრებ. როგორი ქართულად აღზრდილები ერთმანეთს, რომ აი ლექსები, სიყვარული, აი ასე მგონია რომ საქართველოს ვნახულობ ხოლმე რომ მივდივარ იქ. აი იმ საქართველოს, რომელიც მე მინდა აქ ვნახო. და იმიტომ რომ ისინი იზრდებიან პატრიოტულ რაღაცა გარკვეულ გრძნობებზე, იზრდებიან იმ მორალურ ტრადიციებზე. ეხლა აქ მსახიობი რო გამოვა და იმას რო იგინება, დედას რო აგინებს, მამას რო აგინებს, ნარკოტიკი რო არის. გაიზარდა ეს თაობა, აი ფილმს რო უყურებს, ყოველდღიურობას ხედავს. აი ესეთები, ეხლა ეს კაცი, აი მაინტერესებს, ეხლა რომელი მსახიობი ეს არის სიმართლე რო ვთქვათ, ეხლა ხო? ითამაშა რაღაცა როლები, გინების, იმისი და ამით არის ცნობილი. შეადარეთ მაშინ როგორ იღებდნენ რა ფილმები. ნახეთ ერთი რა ტექსტებს არტყამს აი აქ როდესაც გამოდის. სად არის ეკლესია გამაგები? სად ხართ ხალხო, სად? სად ხართ? სად ხართ ქუჩაში რო გხოცავენ მართლა თქვი არასწორებო, სად ხართ? სად არის ეგ მოყვასი სიყვარული და სად არის ეგ ქრისტიანული თანადგომა და სოლიდარობა და ასე შემდეგ? სად არის, სად მითხარით? რაღაცა ბრტყელი ფრაზებით ლაპარაკობენ იქ ხატების წინ და სინამდვილეში თვითონ ერთი სიტყვის გააზრების უნარი არ გააჩნია თვითონვე. სად არის ეკლესია გამაგები? სად შენ მართლა არასწორო შენა რა, ეხლა ბოდიში და სტუდიაში ვართ და იმას არ ვიტყვი რასაც იმსახურებ შენ რა. შენ მართლა არასწორო. როგორ იღებ ხმას ეკლესიაზე საერთოდ რა? როგორ იღებ? აი ეხლა მე ჩვენ კვირას გვექნება უნიკალური კადრები მეგობრებო. მე გახდით ვლადიკავკაზში, სადაც მოვინახულე პატრიარქის სახლი, სადაც ის დაიბადა, გაიზარდა, ასევე ის ადგილი, სადაც მისმა მშობლებმა ააშენეს ეკლესია და ასევე მე განახებთ უნიკალურ კადრებს. ეს არის საკმაოდ მოცულობითი მასალა, როგორ ჩადის პატრიარქი 97 წელს ვლადიკავკაზში, ეს მასალა ჩვენ მოგვაწოდა რობერტ ცინდელიანმა, ეს არის იქაური დიასპორის ხელმძღვანელი, ნამდვილად პატრიოტი ქართველი და მე რომ ვლადიკავკაზში ვიყავი, მინდა მას მადლობა უთხრა, რომ მისი მეშვეობით მოვინახულე, მე მინდა მადლობა უთხრა ასევე სოფო წიკლაურს, რომელიც არის ასევე იქ საკმაოდ მაღალ მოწინავე პოზიციებზე ქართველი ქალბატონი, რომელიც ბევრწილად დამეხმარა იქ ყოფნისას, რათა გავცნობოდი იქაურ სიტუაციას. უამრავ ქართველს კიდე მადლობა მინდა უთხრა, ვინც იყო. და მე აი პატრიარქს ისეთ პატივს სცემენ ოსეთში, აი გეუნებით, თვალზე ცრემლები ადგებოდათ, აი განახებთ ამ კადრებს, კვირას იქნება ეს მასალა აი რუსულ ენოვან გადაცემაში, იმიტომ რომ ეს პატრიარქის მოგზაურობა რუსულად არის. კვირას 9 საათზე შემოგთავაზებთ პატრიარქის ვიზიტს, პატრიარქის სახლს, იმ ეკლესიას, ძალიან საინტერესო მასალები გერით კვირას და ორშაბათსაც და.